Литературული клубის მორიგი სტუმარი, ცნობილი მთარგმნელი და პოეტი, ლიტერატურული პრემია საბას ორგზის ლაურეატი დავით წერებიანი იყო. შეხვედრა ლიტერატურულ სივრცეში წიგნები ბათუმის დარბაზში მოეწყო. მკითხველ საშუალება ჰქონდა მწერლისთვის შეკითხვები დაესვა. წერებიანი ლიტერატურული კლუბის მეშვიდე სტუმარია. მომდევნო შეხვედრა მწერალ ბეზიკ ხარანაუთენ იგეგმება. პროექტის მხარდამჭერი აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის დეპარტამენტია. Ახალგაზრდებისთვის მათთან შეხვედრა არის ძალიან საჭირო, იმიტომ რომ ისინი მათ შემოქმედებას ეცნობიან, არსებობს ძალიან ბევრი ეს ჩვენი ლიტერატურული კლუბის ახალგაზრდები არიან ზუსტად ეს კატეგორია, ვინც თან კითხულობს და თან ქვეტექსტებს ეძებს და სიღრმისეულად ცდილობს ნაწარმოების განხილვას. გასაუბარი იყო და რა რეაქციაც იყო, კითხულობაზე არა ესეთ. გასაგებია მათთვის ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსი, რომელიც ყოველთვის იოლი მისახვედრი არ არის ხოლმე.